17 საუკუნის 20-იან წლებში ოჯახის მეთაური, კობრის მეთაური, რომლის სახელითაც გადასახად იკრიფებოდა საკათალიკოს რეზიდენციისათვის, იყო გამძლებელი გარკვეული ასე ვთქვათ ისტორიული ტრადიციისა. აღწერა იმ წელს ჩატარდა, უფრო ადრე რო ჩატარებული იყო შესაძლებელია რამდენიმე ათეული წლის წინ, ან საუკუნეების წინათაც დაფიქსირებული გრიგოლიას გვარის წარმომადგენელი ისტორიულ საფუძველში. შემდგომ გვარი გაიშალა, გაფართოვდა, გამრავლდა. იმჯერად, როცა გვარი დოკუმენტშია დაფიქსირებული, დაფიქსირებულია დღევანდელი აფხაზეთის ტერიტორიაზე. ხოირი, ვარაუდობენ, რომ დღევანდელი ოხურეი, ოჩამჩირის რაიონის მიდამოები, ის ტერიტორია, სადაც ილორის წმინდა გიორგის ეკლესიის სამრევლო იყო. შემთხვევით არ არის ისო თქვენი გვარი. ყველა შტო, ყველა ასე ვთქვათ დასახლება, სადაც კი კომპაქტურად სახლობენ თქვენი გვარის წარმომადგენლები, თავიანთ წარმომავლობას აფხაზეთის ილორის წმინდა გიორგის ეკლესიას უკავშირებენ. აფხაზეთისას საგანგებოდ იმიტომ გამოვყოფთ, რომ მერე ისტორიის მეტოქე უმართობის თუ სხვა მიზეზების გამო გრიგოლიების გვარი იძულებული გახდა თავისი საკუთრებები დაეტოვებინა და გადასახლებული იყო სხვაგან, მაგრამ მას შეინარჩუნა ისტორიული ზონა. ყველაზე დიდი და კომპაქტური დასახლება ერთ-ერთი. ეს არის დღევანდელი აბაშისა და სამტრედის რაიონების ილორის ტერიტორიები. ილორი იყო პირველი ილორი, მეორე ილორი და მესამე ილორი. დიდი დასახლება იყო გრიგოლიებისა. იქ გრიგოლიების გვარმა, რომელიც დასახლდა, რომელიც დაფუძნდა, დააარსა საკუთარი სამრევლო ეკლესიები და ეს ეკლესიები ილორის წმინდა გიორგის იყო. ასეთი ეკლესია წყალტუბოს რაიონში ქვიშორებია სოფელს. იქაც აფხაზეთიდან გამოსახლებულმა ადგილობრივმა ცხოვრებმა დააარსა წმინდა გიორგის ეკლესია და მას ილორის ეკლესია უწოდეს. ასევე თქვენი საგვარეულო საოცავი აფხაზეთის ილორის წმინდა გიორგი გახდა ასეთივე საოცავი სამრევლოს ტერიტორიაზე, ასეთივე საოცავი დღევანდელი იმერეთის ტერიტორიაზე. თქვენმა გვარმა ეს ისტორიული ზონა პატივისცემა წმინდა საოცავისადმი საუკუნეების განმავლობაში შეინარჩუნა და იქ ილორში სამტრედიისა და დღევანდელი აბაშის მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე არსებული ილორის წმინდა გიორგის ეკლესიებში თქვენი გვარის ღირსეული ჩინებული წარმომადგენლები იყვნენ სასულიერო პირები. იმ დროს, როცა ძალიან ცოტა ვიმოთვით, ცოტა წერა კითხვა დადიანების ისტორიულ საბუთებს აფორმებენ, წერენ ან მოწმეები არიან გრიგოლიების სამრევლოს წარმომადგენლები. სამრევლოს წარმომადგენელი არის ჯვარისთვითელი, რომელიც წინ უძღოდა მთელს, ვთქვათ, რელიგიურ რიტუალს და ჯვარით, ასე ვთქვათ, რიტუალს წარმართავდა. ილორიების, გრიგოლიების საგვარეულოს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ საზოგადოების საქმიანობის ყველა სფეროში. ჩვენ როცა გვარის ისტორიაზე კვლევა შეუდექით, სიამოვნებდა დოკუმენტებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, წარმატებული გრიგოლია გამოაჩინა საბუთებმა, ძალიან ბევრი ღირსეული გრიგოლია წარმოაჩინა საბუთებმა. გრიგოლიების გვარმა თავისი მოღვაწეობის შედეგად ყველა სფეროში გამოიჩინა თავი. ეს იქნებოდა ომი, ეს იქნებოდა შრომა თუ ინტელექტუალური სფერო. ეს გვარი ემსახურა სამშობლოს სისხლითაც, ოფლითაც და გონებითაც. გვარმა, როცა ქვეყანას უჭირდა სისხლი დაღვარა, როცა ქვეყანას სულიერი კეთილშობილება და სულიერი ასე ვთქვათ ხდეობა ჭირდებოდა, როგორც ეკლესიის მსახურმა ემსახურა და ღირსეულადაც ემსახურა. და ასე გაგრძელდა საუკუნეების განმავლობაში და დღესაც გვარი წარმატებული გვარია. ძალიან ბევრი ხელოვანი, ძალიან ბევრი მეცნიერი, ძალიან ბევრი სამხედრო პირი, ძალიან ბევრი მიწის მუშა, რომელმაც ისტორიული ტრადიციები შემოინახა, ძალიან ბევრი მასწავლებელი, ძალიან ბევრი ექიმი. მე ხარ არ ჩამოვდი, იმიტომ რომ არ არსებობს სფერო, სადაც თქვენი გვარის წარმომადგენლებმა ღირსეული კვალი არ დაამჩნიეს.